Ha ci mai lucru, cum rog ești tuis? Și în drăguț, tu center și eu pădrează ei, hai, modi am și eu pădrează. Fiind te rog, da, îți poți sau bari. Ho, pe euri gals home, comunicație, studente, da, e scansa cu trebulat, axa nici nu e, în toro și eu Galidan, gal și dam taurebul, școala dam taurebul, ahal gard. Problemul e că și mat, ta stua ta musla, a fazit și e ce Da, ramdinatăți gasa cu iriarii politicii, cerințivii, zahirai, rogoșei, leva, ranaida, cei leva, rașei, leva, rugăcete, simisa, tusro, este o emoție ta si cartoli romani, stres, galșit, holrup, sta, albat, ce mi-a zis, hoela zedit, sakme saketeps, cuen șerike, bașida, cuen sertat, hopnis, ideea și, doar nu. Ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, იმიტომ რომ გალი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეგიონია აფხაზეთში და იქ ყოფი 40,000 ქართველი, ფიქრობ, რომ ალბათ ყველაზე რთულ პერიოდში უწევთ ცხოვრება. არტერია, ანუ თან ისეთი, რომ აი მეტი რო არ შეიძლება რა. Ხელი შეწყობა, ეხანუ იყო ლაპარაკი, რომ ეს, იმიტომ რომ არ შეიძლება, ამას იმიტომ რომ ვერ ვიტყვით, ამას იმიტომ რომ ვერ გავაშუქებ, ამას იმიტომ რომ თქვათ სახელმწიფოებრივად სხვანაირად უნდა საბოლოო ჯამში გინდა ისე და არქვი, გინდა ისე და არქვი, ალბათ მაინც რაღაცა დონეზე ჩვენი მოსახლეობა და ანუ ხალხის გასაკეთებელია, იმიტომ რომ ანახან ხდება ისე, რომ ისეთ ჩიხში ამისული რაღაცა საბუთი ქაღალდი და არაშენ არამე, რომ ნუ ვერ გვარდება რა და უნდა მოგვარდეს ამ ურთიერთობით, ამ იმის მართლა ყველა მეც ესე ვთქვი, რომ ყველა თქვენი ჩასვლა არის კიდევ ერთი იმის საშუალება, რომ ერთმა კაცმა და ადამიანმა გაიგოს, რომ ჩვენ ვართ ara vart mtrebi miuxetavt im chveni problemebisa rats mogta chven shoris chven ara gvakis ganqoba ro maina maints vart tsud ertmanetan ragatsa ara pirekitan 1 grami is ara mak ra ragatsa ultra agresia ragatsa mesmis matli gulistkenis tsuds ekha chven chegvizlia ro vtkat imatats da ekha umi ise ar chayuli satkmobda ro satkmeli mat ar kondetan chven ar kores mara მარტივი ერთი ის არის, რომ უნდა ვიყოთ ერთად კარგად. და ეს არის ამომავალი წერტილი. ხა მე მესმის, რომ ვიღაცას ეს არ მოწონს, ვიღაცას ეს უნდა, მაგრამ კარგად ყოფნას და ერთად ყოფნის ფასი არაფერი არ არის დედამიწის ზურგზე და მთელი სოფლიო ერთიანდება, მთელი რა ვიცი, გადამტერებული ხალხი მეგობრდება და ისე ახლიდან იწყებენ ცხოვრებას და მე ვფიქრობ, რომ ესეთი სულ იმას ვიძახი, რომ არ არსებობს ანუ ვიზუალური თვალსაზრისით რა, ეხო არის თქვა, რომ გევარდ ჩვენ და სომხები, ჩვენ და აზერბაიჯანელები, ნუ კავკასიელები ასე თქვა, მაგრამ მაინც გამოარჩევ, არ არსებობს რომ ვერ გამოარჩევ. როგორც სომეხი გაარჩევ აზერბაიჯანელისგან, ისე გაარჩევ ქართველს, ამ შემთხვევაში ჩვენი თვალით რა, აფხაზ ვერ გაარჩევ. აფხაზი და ქართველი არის ერთი სისხლის. იერი კი რაღაც ალბათ რომელიღაცა სომეხიც გავს და ქართლის აზერბაიჯანელიც ერთმანეთს და ჩვენ, მაგრამ მასიურად საშუალო სტატისტიკურად ხო მასიურად რომ გამოიყვანო დააყენო ქართველიც და თქვა სომეხიც და აზერბაიჯანელიც იტყვი, რომ აი დიდი ნაწილი ქართველები ესენი არიან, სომხები ესენი არიან, აზერბაიჯანი მაინც არის დიდი სხვაობა. მე და აი არ ვიცი, მე რამდენ აფხაზსაც ვიცნობ, ერთი ერთი ვანან ჩვენ, ანუ ჩვენ იმდენი ხანი ვიყავით ერთად, ვართ ერთ, მე ესე ვთვლი რა, რომ ჩვენ ერთი ჯიშის ვართ რა.
ამიტომ უნდა ვიყოთ ერთად, კარგად და მშვიდობიანად. ხო, თან ერთაობა მნიშვნელოვანია, რომ მათ მოსმენილი აქვს რაღაცები და წაკითხული. ეს არ დასწრებიან თავად პროცესს და მნიშვნელოვანია, რომ მათ ინფორმაცია ისეთი ქონდეს, რომელსაც მაინც მოქმედი ხელისუფალი, მოქმედი ტელევიზიები, ეს პრესა, ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ რაც შეიძლება მეტი ნეგატივი იყოს, მაგრამ რეალურად ვისაც არ შეხება ქართველებთან, საქართველოსთან, დარწმუნებული ვარ, რომ კარგის მეტი არაფერი არ ხდებათ, იმიტომ რომ ბევრი შემხვედრია გადმოსული, ზოგს პრობლემა აქვს, ზოგი ისეა, ზოგი სტუმრად არის, ზოგი ისე არის, ზოგი ასე არის და ჩვენებიც, თქვათ, ქართველები, ვინც ვისაც აქ ამის საშუალება ჩადიან, ყველა იძახის, რომ არაფერს გავსი არაფერი, მაგრამ როგორც კი მერე რაღაცა დონე პოლიტიკურად ჭრილში მიდის, მერე უკვე ირევა, იმიტომ რომ იქ იმათ არ მოწონთ რაღაცა. ხო, ვიღაც ინტერესები. ხო, რა თქმა უნდა, არც გარე ინტერესების გარეშეც, რა თქმა უნდა. ხო. არაფერი არ არის და ნუ ის კი ვიცით, ვინც არის ხა ამრევ დამრევი ყველაფრის, რა თქმა უნდა, ისინიც ხა. ეს ჩtildeურეთი მდებარეობენ. რა თქმა უნდა, რომელიც საერთოდ არ ჭირდებათ ჩვენი გარეთყოფნა და არც იმათი ერთად და მით უმეტეს ერთად გარეთყოფნა. რამე სპორტთან კავშირი ჰქონდათ ამ სტუდენტებს? ბავშვები თამაშობენ მინი ფეხბურთს, ბიჭები აქვთ გუნდი, ყავთ გუნდი და თამაშობენ რომელიღაცა ქართულ ჩემპიონატში, მიიღებენ მონაწილეობას და როგორი გასაკვირიც არ არის, აი ხა ისეთი მოყვესო, დარბაზის საშუალება არ აქვს, წარმოიდგინე. არ მიყვერს? ხო, იმიტომ რომ დარბას ვერ, ესე იგი, არც ერთმა უნივერსიტეტმა, არც ერთმა სკოლამ, აი თითქოს დარბაზი არ არის საქართველოსში, რომელიც თქვათ შეძლებს, რომ ამ ბავშვებს, რომლებიც მონაწილეობას იღებენ საქართველოს ერთ-ერთ გათამაშებაში, ანუ მინი ფეხბურთის ერთ-ერთ ლიგაში, მესამე თუ მეორე ლიგაში, დაუთმოს საათნახევარი დღეში, ანუ პარკეტ სკოლის კონკურსი. ხო, იმიტომ რომ პარკეტზე თამაშობენ და უწევთ ხელოვნურ მინდორზე თამაში, რაც ნუ აი აბსოლუტურად არაფერ კავშირში არ არის, ხო, იმიტომ რომ ბურთი სხვა, კეტი სხვა, ყველაფერი, ანუ არაფერი ისეთი მსგავსებაც კი არ არის, ზომის გარდა რა, ანუ ტანსიმის პარამეტრების გარდა არ შეუძლიათ, რომ იმიტომ რომ ნუ ძვირია კომერციული, ასე ვთქვათ, დარბაზები, საათის 350 ლარი ღირს, ზოგან 150, ისი საშუალებათაც ამათ სამწუხაროდ არ აქვთ და აი ესეთ პრობლემებში უწევთ ერთ კონკრეტულ აფხაზურ დაუშვათ გუნდს. მაგრამ იმდენად ენთუზიაზმით არიან, რომ არ ნებდებიან და ეძებენ გამოსავალს. ხო, იმედია, რომ რაღაც დარბაზის პრობლემა. Ну, წესით არ უნდა იყოს, რა ვიცი, ყველა სკოლაში დარბაზია და ყველა უნივერსიტეტში დარბაზია და არ ვიცი კიდე ახლა თუ კი რამე რაღაცაც გაკეთ და დარბაზებიც 1-2 დარბაზიც არის და ნუ ახლა დიდ დარბაზებს არ გულისხმობ, თუ რა იცი, დიდ დარბაზები ძირითადად დაკავებულია მაინც, მაგრამ ხა დავიჯერო, სკოლაში არ არის დარბაზი ფაქტიურად მეორე სმენა, თავისუფალია. საათნახევარი იქნება ნებისმიერ. მაგრამ ნუ აი რა ვიცი, ესეთ პრობლემებში არიან და ვერ ეს ჯერჯერო, ესე თქვა, რომ ჯერჯერო. ლეგენდების მატჩი გვიახლოვდება. ამ თემაზე მინდა რომ გადავიდე, სადაც შენ ვერ იღებ მონაწილეობას სამწუხაროდ. სათამაშოდ ვერ. სათამაშოდ ვერ, თუმცა შოთი იქნება. იმედია რომ შოთი იქნება. თუ რამე. არა, ნუ ხა ჩემპიონატი მიდის. ხო, რა ჩემპიონატი მიდის, მაგ დროს შესვენება, შესვენება, ნუ სანაკრებო პაუზა ჯერ კიდე არ არის, მაგრამ უნდა ჩამოვიდეს დღე ითამაშოს, თავარია რომ ჯამთევად იყოს, ანაირი პირობა იმისა, რომ შეთანხმება, რომ დღე ნახევრით ჩამოვიდეს და ითამაშოს. არსებობს. არსებობს. რატომ მინდა რომ ფიზიკურად იყოს შეცვლას, ხო? რამდენად მნიშვნელოვანია? და ალბათ რეზიც ითამაშოს. რეზიც ითამაშოს. რამდენად მნიშვნელოვანია აი ძრავს ტიპის გონიზიებები, შეხვედრები, აი ამ ვარსკვლავების ჩამოყვანა ჩვენს ქვეყანაში. ცია, მე მაინც სპორტულად ეკონომიკურად კულტურა, აი ჩვენი კულტურის ამაღლები, აი როგორც ფესტივალია, როგორც აი თქვა კარგი ხელოვანი ვიღაცა ჩემოდეს, მომღერალი იქნება, ეს თეატრი იქნება თუ მსგავსი რაღაცა, ალბათ მაგის ნაწილია ერთი მხრივ. მეორე მხრივ ჩვენს მონაწილეებზე უგულისხმობ, რომელიც თქვა მიიღებს ამ თამაშში მონაწილეობას, სამწუხარო ის არის, რომ
22 კაცია რა სულ ხო ხო ვერ მიიღებ ყველა აქ არის ბევრი რამზე რამეზე დამოკიდებული ამ ანუ ზოგმა შეიძლება იფიქროს რომ მე რატო არა და სხვა ის რატო არა აქ არის ის რომ სახელით და გვარით შეიძლება უთნოდეს ძალიან ბევრს მაგრამ შესაძლებლობით რომ მან შეძლოს და ითამაშოს და უშვათ 5 წუთს და 7 წუთს ვერ ითამაშო ესე მაშინ უნდა გამოიძახო 50 კაცი ანუ ისინიც პირველ პირობას იმას გითხარ ჩვენ ჩამოვდივართ 18 კაცი და 50 კაცი რო 5 წუთში ერთხელ ჩვენ ცვლილება გააკეთო და იმან უნდა ითამაშოს ხო ისინიც ასახში არის ისინი თამაშობენ 50-60-65-6 კაცი თავიდან ბოლომდე ითამაშოს ესე იგი შენ შესაბამისი შეიძლება ცუდად კი არ გამიგო ვიღაცა შეიძლება ამ თამაში სახელით ვიძახი რომ ან ნაკრებში ნათამაშებით ვერ დაუდგეს მეორე სახელს და გვარს მაგრამ დღეს ერთ შეუძლია თამაში და უშავ დიდი ხანით მეორეს არ შეუძლია შესაბამისად ეს ბალანსიც შესანარჩუნებელია იმიტომ რომ ახალგაზრდა ნუ და უშავ არსებობენ ისეთი ფეხბურთელები ვინც ეხა ახალი დანებებულია და უშავ და ჭედლიძია ესეთი ანანიძია ესეთი ნავალოვსკია ესეთი კობახიძია ესეთი კიდე რამოდენიმე ფეხბურთელი ვინც უნდა შეძლოს და ითამაშოს 90 წუთს თორე ჩვენ თუ იმის იმედზე ვიქნებით რომ ზოგადად გიო ქიქაძეც თამაშობს მაგრამ გიო ყველა მიცის რომ ვერ ითამაშებს 90 წუთს შესაბამისად უნდა პოზიციურათაც აარჩიო ხალხი იმიტომ რომ თუ ახალგაზრდებს მოიყვან მარტო ერთ ადგილზე ხო არ მოიყვან 11 კაცი დარჩეს მინდორზე თამაშის ბოლომდე და არ ვიცი ხა ეს იმიტომ კი არ ყვები ამას რომ მე რამე კავშირი მაქვს არაფერი მსგავსი რომ არც ვთქვათ სიმა შემადგენლობას არ ვადგენ უბრალოდ ვიცი თვითონ რა სიტუაციაა რა ამ ხრივ და შესაბამისად ეს მისო შეიძლება ვიღაცას გული დაწყდეს რა მე რატო ვერ ვთამაშობ ან მე იმედია რომ ყველა თქვათ სტუმრად ყველა დააპატიჯებულები იქნებიან იმას ვისაც ნაკრებში აქ ნათამაშები და ეკუთვნის ამ თამაშზე ყოფნა თქვათ ბილეთი იქნება მოსაწვევი იქნება თუ როგორც არის მაგრამ ნუ თამაშიც სამწუხაროდ მარ მხოლოდ 22 კაცია საიდანაც ორი კიდე მეკარეა მეკარესაც ხო ხდები ძართულია რა რომ მაგალითად ამ შემთხვევაში აკაკი დევაძეს ეკუთვნის თქვა თამაში შეიძლება ირაკლი ზოიძეს ეკუთვნის მაგრამ დღესდღეობით ხუთ მეკარეს ხო ვერ დააყენებ ბარებში რა უნდა არჩიო თქვა ფარამაძე რომელიც მწნელი სახით იქნება წარმოდგენილი მაგრამ რევიშვილი და ლომაია რომელიც ფიზიკურად შეძლებენ თამაშს რა ახლა ვიღაცამ შეიძლება თქვას რომ მე შევძლებ და უშოთ მაგრამ აქ არ არის საუბარი შე ახლა მეკარეობას რა უნდა არა ხო უნდა დადგე კაში რა გადახდე და გადახდე და ხო ახლა იქ ზოგს ესმის რომ რთულია მაგრამ ნუ სხვანაირად არ გამოაშემდებინე ახლა მოვიგებენ ისე რომ ისე რაღაც ეგრეთ წოდებული მუღამი არის ხო ხო საქველო მოქმედება არის ხო რა მოიქ გეგოე დაგითვას ვინმე რა ესე ფიგოს ეხა რა წაგება უნდა შენ და და ფიქრობს რა ვინმეზე ნაკლები კი არა და ხელა ხო ხალხი ნუ ვიცი ოქროსბურთის პლობელები ჩამოდიან ეხა რა თუნდა რო წააგოს ჩვენთან სპორტული ჟენი არის მაგეთა ხა ეხა მესმის რომ შეიძლება ეხა სიტყვაზე 7-1 თუ გიგებს რომ მე თვითონ მოერიდოს რომ 1-2 გოლი გაუშვას მაგრამ არაფერს არ დაგითმობენ ამიტომაც იყო ის რომ თქვენს რომ ეხა თქვენ თუ აქ 40 კაცი და 50 კაცი დახვდი და პატარები თამაშეთ ხო ეხა არ უნდა არავის წადე ეგ ძალიან საინტერესო 7 მარტს იქნება შეზღუდება ბათუმში კი ბათუმში გადაწყდა ბათუმის სტადიონზე ძალიან მას სტადიონზე ფათი შორის თავისი რა თქმა უნდა პლუსები რომ ამ ქალაქში ამ სტადიონზე ესეთი განწყობით კარგი იქნებოდა თორე ძალიან მარტივადაც დინამოზე იქნება და ალბათ შემდეგი თამაში რა თქმა უნდა თბილისშიც იქნება და შესაძლებელია რომ სხვა ქალაქიც ავირჩიოთ ანუ ეს სხვა ალბათ შეიძლება ქუთაისშიც იყოს ეს მე აქ ჩემზე კიდე ერთხელ ვიძახი მე აქ სამწუხაროდ ქუთაისში კი ვასწრებ ბათუმში ჩვენ უბრალოდ ინფორმაცია მაქვს რომ ამ ჯგუფმა რომელმაც შეძლო ამ თამაშის ორგანიზება აქ შენ რაღაც ტიპის კომუნიკაცია შეფარჩა ჩვენ თავიდანვე ესენი არიან ჩემი მეგობრები ოთო მომლაძე ის იდეა იყო და ოთომ თქვა რომ
უნდა, ისე იგი ესეთი თამაში ჩვენ ხშირად დავდივართ სხვაგან, ვეპატიჟებიან და რაღაც სხვაგან, სუ სხვაგან და რატო არ შეიძლება რომ და ამის 1000 იდეა იყო რომ მოდი იქნება თბილისში. მან შეძლო ამ ყველაფრის. ერთადერთი რაც გთხოვა, უფრო მარტივად რომ დავეკონტაქტო რომელიმე ცნობილი კლუბს, ხო არ შეგიძლიათ რომ აი ერთი პირველი კონტაქტი დამეხმაროთ რა, რომ აი კაცი რომელიც ამ თამაშს გეგმავს, არის რაუშოთ ეს და ეს, რომელსაც შეუძლია რომ აღარ დონეზე კარგად შეასრულოს ეს ყველაფერი დანაპირები და ამ ხრივ შოთი წავიდა და ქეცვაია თემური ინტერში, როდესაც მოხდა ეს კომუნიკაცია და ნუ უთხრა რომ აი ესეთი იდეა კამკაც შესაძლებლობა ექნება და შეუძლია ამ კაცს აი ესეთი კარგი თამაში ხო დანარჩენი ყველაფერი ამ საორგანიზაციო კომპანიამ, კომპანიამ გააკეთა ეს კომპანიამ და აი უკვე განაცხადილია 20-დან ჩვენ BMG მიტერო ჩაწერა და ეს არ იქნება RGD ეს იქნება პერმანენტი ფასიათი იქნება სხვადასხვა კლუბები ჩამოვიდნენ და მოკეთ კარგი ღონისძიება და ამ პრეგდატვითაც აქ პირველია ну ამ შემთხვევაში პირველი რამ ხრი რო თქვა სუ ორჯერ გაკეთდა მსგავსი ერთი იყო შოტიკოს გაცილება მეორე იყო კახას გაცილება სადაც თქვა იმ ფეხბურთელებმა ნახეს რა შეიძლება ამ ქვეყანაში და მარადონა იყო ჩამოსული ხო ну მარადონა იყო ჩამოსული მართალია მაგრამ აი ვიცახი რომ ხალხი ძალიან ბევრი მოვიდა რომ ორგანიზაციულად სხვა დატვირთვა ქონდა რა ამ თამაშს და ამ თამაშებს რა სტუმრები ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეს მათ თქმა უნდა მე მარტივად გადის ხმა რომ აი თუ ეხა ერთმანეთს პარკა ჩატარდა ეს თამაში წარმოგიდგენია ხვალ თუ დაუშვათ ლივერპული ან ლუკაზე გავჩნდებით ხო და მე მარტივად ეხა მათ ყველა ერთმანეთში იცნობენ და ურეკავზე ეკითხება რომ ხო კარგად ხომ შედათ ხო შვიდობით ხო ყველაფერმა ისე დონეზე ჩაიარა რომ ღირს წასვლა და ეხლა იმიტომ რომ სხვაგვარად არ გამოდის და ძალიან მარტივად მე აი როგორც ფესტივალის თვალსაზრისით ეხლა ბათუმში რამდენი ვარსკვლავი ჩამოდის ხო და პირველი როცა ჩამოვიდა ალბათ იმან თქვა რომ შვენიერიაო და მე მოდის და მოდის ხალხი ა მიღმა ამისა მარტი ძალიან დატვირთული გვაქვს სანაკრებო თამაშებიც მოდის მოდი ამოდეც ისო ხო მოლოდინების ნაწილში ნუ ცხადია ყველა ველოდებით რომ ჯერ ლუქსემბურგს და მე არ ვიცი საბერძნეთ ყაზახეთს გამარჯვებულს რაღაცნაირად გავწდებით გავართ ფინალებს და მხოლოდ 13 მაისზე აღარ მოუყვებით 27 შვილებს ამბობს ხა ნუ ხა რა თქმა უნდა ნუ ძალიან მნიშვნელოვანი ორი თამაში გორს ამოფ იმიტომ რომ გული სიღრმეში ნანაირათაც ხო ვერანაირათ ვერ ვფიქრობ რომ შეიძლება მივხვდეთ იმას რომ ფეხბურთია და სამწუხაროდ ერთხელ მედაგვე მარტა და მაინც რაღაცნაირად ვფიქრობ რომ ეხა უნდა მომიგოთ თუ კი რამის პრეტენზია გვაქვს ეს მე ქონია ხალხი შემატკივარი სვანაირად ჩვენ სვანაირად ფიქრობთ ამ ყველაფერს რა თქმა უნდა მაინც მაგრამ მე ნაწილობრივ უკვე გულშემატკივარის თვალითაც მინდა ვთქვა რომ აუცილებლად უნდა მოვიგოთ რა თქმა უნდა ეს იმას ანიშნავს რომ 100% მოგებული გაქვს თამაში მაგრამ ვერ ფიქრობ სხვა ცუდ შედეგს იმიტომ რომ ნუ ვთვლი რომ არა ვარ ლუქსემბურგზე არაფრით ნაკლები თუ მეტი არა და ის ყველაზე მნიშვნელოვანი პლუს ამას რომ სახში ვთამაშობთ. გავიმართლა მომართლა. გავიმართლა რა თქმა უნდა, ბევრად უფრო მნიშვნელოვანია და მაყურებლის ასე ვთქვათ ძალა და ემოცია ჩვენზეც ეგრეა რა, ეხა ეს ფერო მაყურებლის გარეშე არ არსებობს და რა თქმა უნდა მე-12 ვთამაშის როლი მნიშვნელოვანია. Ну, მე ხა გაცილებული თამაში ალბათ შემდეგი მეორე თამაში. აი, ყაზახეთსა და საბერძნეთში შე როგორ ვიცი, რომ ეხა ბერძნები ხა ყველაფრით რა, ბოლო-ბოლო ევროპის ჩემპიონი ქვეყანაა, ხო, ხა დღევანდელი გადმოსახედი. უბრალოდ რთული მეტოქე საბერძნეთი იქნება აიდიას ჩვენთვის. მგონი რომ კი. მგონი რომ კი, მაგრამ ხა საბერძნეთსაც არ აქვს ეხა რაღაცა განსაკუთრებული კარგი. პერიოდი. არ ყავს რაღაცა ისეთი ხო ნუ
კაცილები თუ კეთესი ბეწნები გვახსოვს, მაგრამ ნუ აინც საფეხბურთო ქვეყანა და ხა თუ დღეს განვიხილავთ, რომ ბერძენს რო ევროპის ჩემპიონატზე უნდა გასვლა, მანაც ალბათ უნდა იფიქროს, მოდი რა კაზახეთს მოუგე და თუ ალბათ როდის უნდა გახვიდე ევროპის ჩემპიონატზე მაშინ, ხო? ალბათ ისინიც ისე ფიქრობენ, რომ მე თუ კეთეს ერთადერთი რასაც წინადრებდნენ, ალბათ რომ საქმის თამაში ქონოდათ, ვიდრე გასვლა, რაც ვთქვა ამ შემთხვევაში ჩვენთვის ორივე თამაში რომ სახლში გვაქვს, ძალიან დიდი პრივილეგიაა. და 21 და მე 26-6-შია მეორე შეხვედრა და ველოდებით მაგ შეხვედრას. Ну, მე მაინც გონია, რომ პირველი თამაში მერე ყველაზე ცუდი ის არის, რომ პირველი თამაში სამწუხარო ანუ რეალობა ისეთია, რომ ღმერთმა დაგვიფაროს პირველი თამაშის მოგების, არ ვერ მოგების შემთხვევაში 20-ში მაინც თამაშობ იმ მეორე ყაზახეთთან იმ თამაშს რა. შე როგორ ფიქრობ, აი წინა ჩრდილოეთ მაკედონიასთან წაგებულ შეხვედრაში მაყურებლის არ დაშვება ამ გადმოსახედიდან, იმ გადმოსახედიდან შეცდომად გეჩვენებოდა? ანუ იცი როგორ არის, მე მაინც ერთ რამეს ვფიქრობ რა, რომ ისეთ ეტაპზე იყო კოვიდი, რომ ეხა მარტივად გადაწყვეტილების მიღება რა თქმა უნდა ადვილი არის, რო ნუ ადამიანის სიცოცხლესთან იყო ვთქვათ კავშირი, ხო? და ეხლა მე ვფიქრობ, როგორც აუშვათ პრემიერ-მინისტრი თუ არ ვიცი, ნაცვის მინისტრი თუ მერი თუ არ ვიცი ვინ რა, მაგრამ რამდენადაც მე მახსოვს, მარტივად 20000 კაცი შეკრებილი მე. გარეთ იყო ერთი, მიტინგზე იყო სამჯერ მეტი. არავის პირბადე არ ეკეთა და ზოგი არ ვიცი, სად იყო და ზოგი სადა. თუ მაინდა-მაინც ეგრე იყო, ჩემი აზრით იმის ორგანიზირება, რომ გულშემატკივრისთვის დაუშვათ 20000 მაინც შეგვეშავ ან რაღაცა ცოტა გაფართოებულად, ან უბრალოდ გამოგვეცხადებინა, რომ გაიკეთეთ 2-2 პირბადე და თქვა და ეგ გაგვეკონტროლებინა. მიუხედავად რომ ძნელი იქნებოდა, ეხლა რომ სტადიონზე შეგმადეს მოიხსნი თუ ვერ მოიხსნი, ვინმა მაწაღლი მოვა ეხლა იქა და ვინ გაგიყვანს, მაგრამ თუ ეს პირობა შესაძლებელი იყო და მიგვეცას თქვა საშუალება, რომ მაგრამ მე მაინც გონია, რომ ყველაზე დიდი შეცდომა იყო ის, რომ ჩვენ გვეკონა, რომ აპურებოთაც მომიგებდით და ადვილად გავიგდით მაგას მაგ თამაშთან. ისე რომ წერვალიდან ჩამოვარდით. ო, პრინციპში არც ეგეთ დიდი თამაში ქონია და არც ეგეთ დიდი მარცხი რაღაც არ გამიწდია, ხო? ამიტომ ხო, ნუ ესე ახლოს არც ერთხელ არ ყოფილა, ხო? ანუ ოცნებასთან ესე ახლოს თბილისში მაკედონიასთან თამაში ერთი მოსაგები თამაში არ ვიცი ახლა ნუ რა მეტი რა უნდა ხო, მეტი ახლოს ორნაბიჩი ვარ ეხლა. ორნაბიჩი და ვერ ვიტყვი რომ საბერძნეთი და ფიქრობ რომ საბერძნეთი მოიგებს მაინც ახში თამაშობს, თუ რავი არის ხიმანდრეს თვითონ. სანაკრებო ფეხბურთის წარმატება ამ შემთხვევაში შეიძლება გახდეს სტიმული საკლუბო ფეხბურთისთვისაც, სადაც პრობლემებზე რომ დავითქვათ საუბარი უამრავია, მაგრამ რაღაც ნაწილს შეიძლება ეს მიეხმარება ქართული საკლუბო ფეხბურთისგან. იცი რა, ეხლა მე მესმის რომ ჩვენთვის მარტივია რა, ანუ მე თანობაში არავარ, პასუხისგებლობა ნაკლები გვაქვს, ლაპარაკი ადვილია აქედან და მინდა ისეკენი თუნდაც აი ამ შეხვედრაზე, სადაც ახლა მე ბავშვებს შეხვდი აფხაზეთიდან აბასურ ბავშვებს, მაზე მწყდება გული რა, ჩვენს ჩემპიონატში ერთი აფხაზური გული სახელად ესაც ყოველ წელს აი დიდი პრობლემა. თუ ჩვენ რაღაცა გვინდა, ასე ვთქვით, ხა ვიღაცა შეიძლება მითხოს, ვე შე რატო არ შე, მე ჩემი ფული არ ეხება. რაც ყარაბაღი, ეს ხო სახელმწიფოებრივი მიდგომა იყო. მესმის რომ აზერბაიჯანს 11 საშუალება, დიდარი ქვეყანა, ყველაფერი შეული, მაგრამ დავიჯერო ეხლა სახელმწიფოში, ანუ თუ ეს გადაწყვეტილება იღება, რომ არ მოიძებნოს 5 მილიონი ლარი, რომ სოხუმის დინამომაც ითამაშოს, დაუშვათ. კი არ მიეხმარო და კი არ
ძალიან კი არ გაიყვანო მეორეზე ან მესამეზე ან ოთხზე, მაგრამ ჩვენ დავანახოთ სოფლიოს, რომ ეს არა ხუთები რა, რაღაცნაირად მარტივად უყურებთ ამ დროს. ჩემი აზრით ძალიან დიდი საქმე გააკეთა. თუმცა ჩვენ ვიძახით, რომ ჩვენ არ გვინდა არც ომი, არც იარაღი, არც ბრძოლა, არც არანაირი, ეს ძალიან დიდი ვერკეტია სპორტი, რომ შენ მთელ მსოფლიოს ისევ, როგორც აი აქამდე ახლა ყარაბახში გაგეჩერებინა მსოფლიოში, ვისაც ფეხბურთთან რამე კავშირი ქონდა, ძალიან მარტივად გააცნეს, ვინდოდა ყარაბახი. ყარაბახი არ არსებობდა არც ქალაქად, არც რეგიონად, არც გუნდად. დღეს ყველაფერს ხო შეიძლება მართლა არიწოდეს, აგერ შესულები არიან ხო და იმობნეს ყველაფერი, მაგრამ ისიციან, ეს არიციან. ანუ აი ესეთი მესმის კიდე ერთხელ ვიძახით ჩემთვის ადვილია, შენთვის ადვილია ეს ელაპარაკი ჰაერზე და აფერე, მაგრამ სახელმწიფოებრივად ეგრეა და ფეხბურთიც ეგრეა რა. ფეხბურთი იმიტომ კი არა ეგრე ვარ ფეხბურთი და მე მიყვარ ესეთი ძალა ხო ფეხბურთს არა აქ არც სხვა სპორტს განსაკუთრებით საქართველოში. შეიძლება სხვაგან ვთქვათ, ამერიკაში ერთი კაცის ჩასვლა ყირაზე დააყენა, რა არა ყავთ მესი, ხო ყავთ რა, ჯორდანი ყავთ და კობი ბრაიანი ყავთ და რა ვიცი ხა ამერიკე ყავთ და აი რა ვიცი ვინ არ ყავთ ხო? ლეგენდების მეტი რა ყავთ ხო? თუ გინდა ჩვენ რა არ ვიცით ხართ ბეისბოლისტი არც ამერიკული ფეხბურთის აი ტომ ბრეიდი რა ხო? მე არ ვიცი ეგ არის რა გინდა ბოქსი და რა ვიცი ჯორდანი კალბურჩი ეგრეა ტომ ბრეიდი ეგრეა და ერთმა კაცმა პირაზე დააყენა მთელი ამერიკა ერთი კაცის ჩასვით ხო? ეხო ეგეც ხო ის არაო, მე ხო რამეს არ ვიგონებ რა. აქ ამ სპორტის სახეობას ეს ძალა. მე მაინც ვფიქრობ, რომ ხანუ ხო ხდები რა, ვიღაცა მოდის ესეთი ცხარი, წავაგებ თამაშ, არეთ რა სტადიონები, სიმინდი და თვითონ სიმინჩი მაგრები ვარ თუ რა. რა ლობიო მოყავს მაგრად, სიმინდი მოყავს მაგრად, რამე მოყავს მაგრად, რომ მოდი ავყაროთ დარბაზები და სტადიონები და დავთესოთ, არ ვიცი რა. აი რამე ყურძენი? მანდაც ყურძენი ხარ ხო ხები? მე ხაი ცოტა ხრისი ტიპისი მაგმა დამბადიჟა. ორდოში ვიყავით ეროვნული ნაკრების თამაშზე სოფლიო. კარგი არა ჩაულებრივი ის იყო რა, რა ქვია. ტურნე, ნუ ქალაქში ვიყავით პარიზში და ბორდოში. სულ შემთხვევით მოვიარეთ არაჩოულებრივი ეს შატოები რა. და რაზგულის ხა რაღაცებს ამ მეღვინეები იყვნენ, ბიზნესმენები იყვნენ, კითხულობენ რა ხდება რა ამ ბორდო, ყველა მიცის ბორდო შატო და ვინო და კბრანგული ვინო, ნუ ყველა მიცის. არ ვიცი ქართული ციციან ალბათ ვინის მოყვარულები, მაგრამ არა ვინის მოყვარულებად ციციან, რომ კბრანგული ვინო გაიარა რა. მე ესე ვიცხო შეგეგრა. ანაირადაც არ უნდა ვიბრიქებოდით ეხა ჩვენ, მაინც იციან რომ პრაგული გვიყაი. კი, ჩვენ ვიძახით რომ კარგები ვართ, ძველები ვართ, მაგრები ვართ და რაღაცა სახეობა მილიონი თუ რაღაცა ძალიან ბევრი გარდა თქვა იმისა რომ ვიღაცა მიცის, ჩვენ ბევრის ნაირ სახეობებია, ესმის, კარგია, ჩვენიერია, მაგრამ რა? 200 მილიონს წელიწადში სუბსიდირებს პორტოს ხუინო. ანუ რას ნიშნავს? სახელმწიფო კიდულობს და აქცევს. რო? და აქცევს რატო? ოთხონა რა და იმ რო წარმოიდგინე. შენ გადაიყვანოს. ხო, რო ესე იგი შენ თუ გამეთქი, რაზე რაზე ასხოთ მეთქი, მე. არა, მაშინ რომ ფასინა უარდებ. ანუ ერთი მხრივ ვერ ხვდი და მეორე მხრივ ესე იგი იგი არ ვიძახე ხო გასაგები რომ საფრანგეთის ბიუჯეტი არ აქვს ჩვენ. და მაგრამ თუ ჩვენ ვიძახით რომ ეს განსაკუთრებული რამ არის ჩვენთვის და ეს რაღაცა იგიავებს ჩვენს ქართველობას და იდენტობის ნაწილია ეს ხო ყველაფერი მიხვეთ იმისა რომ უნდა აღიარო რომ დღეს თუ სადმე რამე არის განვითარებული კახეთის მეტნაკლებად კი არა და შეიძლება ყველაზე მეტად განვითარებულია რეგიონებში იმით რომ ტურიზმია, სასტუმროებია, მართლაც ძალიან მოუარეთ ამ კულტურას და მაგრამ მაინც შეიძლება ეთქობა რა, ცოტა მეტი ხა შეწყობა. მე კიდე ერთხელ ვიზახი რომ ჩემთვის ადვილია, მაგრამ არა გეხმია, არც ამის სპეციალისტი არა ვარ, არც ეკონომისტი არა ვარ და ფინანსისტი არა ვარ, არავინ არა ვარ რა. მაგრამ როცა ესეთი მაგალითები მხვდება,
Aci, ყველა გოლი გახსოვს შენ კარიერაში გატანილი? Არა, ყველა გოლი რომ საერთოდ. Არა, რამდენი ბევრი გახსოვს? დიდი ნაწილი გახსოვს თუ? Იცი როგორ არის, აი რომ რაღაცა ყოფი, ხა ცოტა არ მახსოვს რა, ალბათ ბევრი ნაწილი, დიდი ნაწილი მახსოვს, მაგრამ ყოფილა გოლი, მოიცადე ეს რომელი გოლია, ეს ეს გოლი. ზოდი შევაგდე. Ხო, ეს ზოდი შევაგდე. ესე იგი მე ერთი გოლი უნახე, ხარისხი იყო ცუდი, უბრალოდ ვერ გავარჩიე, მეორე გუნდი ვიყო ბრედაში გაქვს გატანილი. როგორია? აი საჯარიმოს კუთხეში. ხო, ეგ იყო სპარტა ბრაგასთან, შესაძ სპარტა როტერდამთან შენდებული ცხრიაში. ცოტა სტრანი ბურთი მოდიოდა. ალფრედი დაპეგა და დაატყა. ეს იცი რომელი ალფრედა, ეხა ცოტა ხნის აიაქსის ტრენერი იყო რა. ხო. აა მაგან მაგან უნდა და კუთხურიდან გადმოგდებული ბურთი დაარტყა, აეჭრა ფეხი, წამოვიდა ჩემსკენ და მე ეს დახვეული ბურთი პედაპე დავარტყე კარებში. პირიქით მოდიოდა და იქ კი, მაგ თამაში 3 გოლი შევარდა. ხო, და მე უნდა მეთქვა ჰედრიკიც შეასრულა. ის მესამეც მაგარი იყო, კერძე. კერძე გავიჩერე შევიდა. შეიძლება მესამე პროთული შესასრულებელი ამბავი იყო იქ. ხო, იცი როგორ არის ხა შორიდან დარტყმული. უნდა აღიარო, ეგ დარტყმული. ვიცოდი რომ ანუ სურვილი მქონდა რომ მან დამერდა, იმიტომ რომ ესეთი წამოსული დახვეული ბურთი ეხა სხვანაირად ვერ და მაგ მაგ კუთხიდან მით უმეტეს ძირითადად არ ტყავ შორ კუთხეში, ხო და ნუ მაგრამ ზოგადად როცა შენ ესე ვიტყვი უდარას როცა არ ტყავ შორიდან კარში არაძლევ იქ ეხა მანას რომ მიმართულება მიცე ეს ტყვილია არ არსებულია რომ ეცხრიანში მიე ცხრიანში თუ არ ტყავ ან აღლა ან დაბლა ესე იგი აძლევ შიდა ნაწილით მიმართულებას რომ შენ იქ გინდოდა მაგრამ თუ აი ესე ძლიერ დარტყმასაც ასე თქვა უდარას ვეძახი რუსული სიტყვა და ძლიერ დარტყმას თუ აკეთებ კარებში შორიდან მაგის მიმართულება ვერ არ მოგატყულოთ რომ არის მი აკი ქანა წავაწავ არ ტყა უდარა და მიდის უდარა გოლის გატანის ემოციას რა სიტყვებით შეიძლება გადმოს? ანუ მნიშვნელოვანი გოლის გატანის. ხო. ხო. მე როგორ გითხრა რა? რამე არის შესაძლებელი? აი მაგ ვიხსენებ ხა რას მაგალითად აგუეროს გოლს Manchester City-ს ჩემპიონატში. ხო, ხო, ბოლო დამატებით უთავში. აი რა ვიცი, თავს მოვიკლავ. თავს დავდებ, რომ მსგავსი ემოცია აგუეროს ალბათ თავის ცხოვრებაში არ ექნებოდა არასდროს. იმიტომ რომ ამდენად ვიცი ხა ევროპის ჩემპიონატი, სოფლიო ჩემპიონის ფინალში გოლი არ შეუგდია. ხო, აი გადამწყვეტი. ანუ ეგეთი ემოცია, ნუ აი ალბათ ქალს რო აქვს ჯობიარობის დროს, რომ პირველად ხელში ბავშვს დააჭერინებენ და იმ ბურთს როცა შენ არ ვიცი, ნუ შეუდარებელია. ეხა ესეთი ჩოულებრივი გოლით ძალიან სასიამოვნოა, მაგრამ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი გოლი, ნუ ახლოშიც ვერ მივა ეხა რაღაცასთან. ეს გამორჩეული სილამაზესთან არაფერ კავშირი არ არის. აქ რა თქმა უნდა მაგასაც სხვა ემოცია, როცა რაღაცა ძალიან მაგარ გოლს აგდებ, ხო, მაგრამ შეიძლება მე-4 იყოს, ან მე-3 იყოს, ან მე-5 იყოს, ან რაღაცა არ იყოს მაინდა მაინც ესეთი მნიშვნელოვანი თამაში. მაგასაც აქ რა თქმა უნდა, როცა რაღაცა განსხვავებულს აკეთებ, მაგრამ მნიშვნელოვან გოლს და თან ეგეთ მნიშვნელოვანს, როცა ან თასს იგებ, ან ფინალს იგებ, ან რაღაცა ესეთი გასვლა, აი შოთის კონდა მაგალითად ჩემპიონთა ლიგაზე გავიდნენ Glasgow Rangers-ში, იმაში რა ქვია, აიაქსში ქონდა ეგეთი მსგავსი შემთხვევა, ეხა შოთის ბევრი გოლი აქ რა შეძლებული წარმოიდგინე, ყველა წუთზე აქ შეგდებული გოლი, ყველა წუთზე და ამის არქივი გვაქვს 34 წუთის გარდა. ვა. და ესეც კიდე ვიძახი რომ არ არსებობს სადღაც ეკრება შეგდებული თქო, უბრალოდ ვერ ვიპოვეთ ეთქობა რა. შეიძლება და არა რა არქივი ნახე დინამო. რავი, ყველაფერი ითვლება მან დინამო, ტრაბზონი, აიაქსი, ნაკრები 34 რა. ერთი, აი 34. შეიძლება როგორ არის 34 და 10 წამი იყოს გასული. ნუ 35. და 35-ია. ხო. არა. ყველა წუთზე გოლი აქვს. ამის არქივი გვაქვს. მაგრამ აქვს გამორჩეული ესეთი გოლები. ხო, მაგრამ შეიძლება თქვა, რომ აი არის რა რაღაცა განსაკუთრებული, თქო, თასის ფინალია, აი ამ გლაზგო რეინჯერსში მაგალითად ბოლო წუთებში აქვს შეგდებული, რომლითაც გავიდნენ უკვე ჩემპიონთა ლიგაზე. ესეთი ლენინგერი ხდება ძალიან მაგრად, თავით იგებს და ესე ჩამოვანილებს, აი ესეთი გარეთათი ბრაღ და ძალიან მაგარ გოლს აგებს. ანუ არა, ნუ აი ემოციაც ისე. მაგრამ ეგეთი სეივი შეიძლება იყოს რა. მეკარის?
აგერა აი კოლომოანის ეხ გამახსენდა უცებ აი მარტინეს ალბათ დაახლოებით ეგ ემოცია აი იგივე ემოცია დაუშვათ რა მარტო გოლზე არა ფინალისა ხო არა რა თქმა უნდა იგივეა თუ რა შე რო ის იღებს იმა რო აიღო ეხა წარმოიდგინე ის ბურთი ფინალში როგორ აიღო რა იმა მაგრამ ის რო შეიგდო აი შეიძლება მდებოდი სხვა რეალობაში სხვანაირი მსოფლიო იქნება რა თქმა უნდა აჩ მადლობა სტუმრობისთვის. Წარმატებები. კი ბატონო.